გამარჯობა, მე თიკო ვარ, ესპანურის მასწავლებელი. თქვენ უყურებთ Spanish con Ticos YouTube არხს. დღევანდელი ვიდეო მათთვისაა, ვინც ესპანეთში ახალი ჩამოსულია, ან უბრალოდ ახლა იწყებს ესპანურის შესწავლას და დახმარება სჭირდება. ამიტომ დღევანდელ ვიდეოს დავიწყებთ ძირითადი მარტივი ფრაზებით. მარტივი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი დასაწყისისთვის. პირველი, წარმოადგინოთ საკუთარი თავი. ყველაზე მარტივად. შეგიძლიათ თქვათ soy და შემდეგ თქვენი სახელი. მაგალითად, soy Tico. მეორე ვარიანტი იქნება me llamo. და არ შეგეშალოთ, lamo არა. ესპანურში ორი l არის i. Entonces, me llamo Tico. მესამე ვარიანტიც არსებობს, mi nombre es Tico. ამ სამივე ვარიანტის შემდეგ მარტო სახელი კი არა, შეგიძლიათ გვარიც თქვათ. მაგალითად, soy Tico Tepnadze, mi nombre es Tico Tepnadze, me llamo Tico Tepnadze. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ასე წარადგინოთ საკუთარი თავი, მაგრამ ერთ სიტყვასაც გასწავლით, რომელიც აუცილებლად დაგჭირდებათ. Apellido ნიშნავს გვარს. აქაც apellido არა, apellido, ორი l. როგორც ხედავთ, ესპანურად კითხვა რთული არ არის, თუმცა რამდენიმე გამონაკლისია. თუ გსურთ, რომ ამ თემაზეც ჩავწერო ვიდეო, გელოდებით დამიკომენტარეთ. გავაგრძელოთ. როგორ ვთქვათ, რამდენი წლის ვართ? Tengo, შემდეგ წლოვანება, años. მაგალითად, tengo 27 años. ჩემს შემთხვევაში ვარ 27 წლის. ახლა კი ვთქვათ, საიდან ვართ? მარტივი ფრაზა. Soy de Georgia. საქართველოდან ვარ. არ თქვათ ჯეორჯია, აუცილებლად Georgia. და მეორე ვარიანტსაც გასწავლით, შეგიძლიათ პირდაპირ თქვათ, ქართველი ვარ, soy georgiana. თუ გოგონა ხართ, ხოლო თუ ბიჭი ხართ, soy georgiano. თუ მოგწონს ეს ვიდეო და ხვდები, რომ შენთვის სასარგებლოა, მოიწონე და გამოიწერე აუცილებლად ჩემი გვერდით, რომ არ გამოგრჩეს მომდევნო ვიდეოები. ახლა კი გავაგრძელოთ. ახლა კი ვისწავლოთ, როგორ უნდა შეეკითხოთ ეს ყველაფერი სხვა ადამიანს. მაგალითად, რა გქვია? Como te llamas? აქაც ორი l, llamas და არა lamas. მეორე ვარიანტიც არსებობს, ¿cuál es tu nombre? ¿Cuál es tu nombre? ახლა კი გეტყვით, როგორ ვკითხოთ ადამიანს, რამდენი წლის ხარ? ¿Cuántos años tienes? და აუცილებლად años და არა anos, იმიტომ რომ ესპანურად anos სხვა რამეს ნიშნავს. Anus. ქართველებისთვის ეს ასო ცოტა რთული გამოსათქმელია, მაგრამ enye ნამდვილი ესპანური ასოა და თუ მაინც და მაინც არ გინდათ რომ ეს ასო გაიმეოროთ და უხერხულ სიტუაციაში არ აღმოჩნდეთ, მეორე ვარიანტსაც გასწავლით. ¿Qué edad tienes? ნახეთ, უფრო მარტივია. შემდეგი კითხვა, საიდან ხარ? ¿De dónde eres? ¿De dónde eres? და ორი დამატებითი ვარიანტი, ¿de qué país eres? País არის ქვეყანა. და მეორე ვარიანტი, ¿cuál es tu nacionalidad? Nacionalidad მიაქციეთ ამ სიტყვას ყურადღება, რადგან დოკუმენტებში ხშირად ამ სახით მოდის ხოლმე თქვენი ეროვნების შესახებ კითხვა. თავის წარდგენა კარგია, მაგრამ სანამ თავს წარადგენ, ხო უნდა მიესალმო ადამიანს. ხო და ახლა ვისწავლოთ, მოდი ესპანური მისალმებები. ესპანელები დილაობით 12 საათამდე ერთმანეთს ასე ესალმებიან. Buenos días. 12-დან 8-მდე კი შეგიძლიათ თქვათ Buenas tardes. Buenas noches გამოიყენება როგორც მისალმებისას, ასევე დამშვიდობებისას. Buenas noches ესპანელები ამბობენ 8 საათის შემდეგ და ასევე როდესაც ერთმანეთს ემშვიდობებიან. ღამე მშვიდობის. დარწმუნებული ვარ, ყველა მიცით სიტყვა hola, ამიტომ მოდი სხვა რაღაცებს გასწავლით. ესპანელები ერთმანეთს ასევე ესალმებიან ასე. ¿Qué tal? ¿Qué hay? ¿Cómo va todo? და ასევე დღის ნებისმიერ მონაკვეთში მოკლედ შეგიძლიათ მიესალმოთ Buenas. როგორ უპასუხოთ ამ კითხვებს? უბრალოდ შეგიძლიათ უთხრათ Todo va bien? Todo va genial? და ორი ფორმა, ქართულად რო ვამბობთ ხოლმე ძველებურად, რავი ვართ რა, ესპანურად იცით როგორ ჟღერს? Aquí estamos. Aquí andamos. ასევე შეგიძლიათ უთხრათ muy bien o muy mal. Muy bien ძალიან კარგად, muy mal ძალიან ცუდად. და თუ არც ერთი არ ხართ, შეგიძლიათ უთხრათ regular. ნორმალურად. დამშვიდობების ფორმებიც სხვადასხვანაირი აქვთ, ყველაზე გავრცელებული adiós. ასევე შეგიძლიათ თქვათ hasta luego, hasta la próxima, hasta pronto.
და ორი არაფორმალური ხასიათის დამშვიდობება, რომელსაც ქართველებიც ხშირად ვიყენებთ ხოლმე, nos vemos, შევხვდებით, hablamos, შევხმიანდეთ. მეგობრები და ოჯახის წევრები ერთმანეთს ასეც ემშვიდობებიან ხოლმე, cuídate. Cuídate ნიშნავს თავს მოუფრთხილდი, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც რაღაც საფრთხე გემუქრებათ. ეს უბრალოდ სიყვარულის გამოხატულებაა. იმდენი ფორმა გასწავლეთ, არც კი ვიცი, როგორ დაგემშვიდობოთ, მაგრამ მოდი ამას ავარჩევ. Hasta la próxima, რაც ნიშნავს მომავალ შეხვედრამდე. და იცით რატომ? იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტი ვიდეო დაიდება და თუ ჯერ კიდევ არ გაქვს გამოწერილი გვერდი, რაღაც ელოდები, გამოიწერე. ასევე გაუზიარე ვიდეო მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. Hasta la próxima!